1988 წელს იანვრის 9-სა ჩვენ ქვემოთ ხელისმომწერთ ხელოვნების მუზეუმის დირექტორმა გრიგოლ ბუხნიკაშვილმა, ამავე მუზეუმის თანამშრომლებმა იროდიონ სონღულაშვილმა და ლევან შეულიშვილმა აღკვეთეთ ხალხის მტერის ხატვარ გრინევსკის ხელოვნების მუზეუმის მეტეხის ქონებაში შესული აკვარელში შესრულებული შემდეგი არქიტექტურული ისტორიული სურათები. იტალეთის ტაძრის განაკვეთი. იტალეთის მონასტერი. ერთაწმინდის ეკლესია. პიეთი. ინცვისის მცირე ეკლესიის ფასადი. წუღრუღაშენი. ბოლნისის სიონი, სამრეკლოთი წინა პლანზე. მაშინ ეს სურათები სავარაუდოდ მუზეუმის კეთილსინდისიერმა თანამშრომლებმა გადამალეს და ასე გადაურჩნენ აღკვეთას. აღკვეთა, ანუ განადგურება, ვინმე გრიგოლ ბუხნიკაშვილმა ბრძანა. თავიდან მისი როლი სახელოვნებო სივრცეში რელიგიის დრომოჭმულობის და მანკიერების ჩვენება იყო. 1937 წელს მუზეუმში დირექტორობიდან ხსნიან ქართული კულტურის ერთ-ერთ უდიდეს მოღვაწეს დიმიტრი შევარდნაძეს და მის ადგილზე ნიშნავენ პროლეტ კულტის მუშაკს ბუხნიკაშვილს. ბუხნიკაშვილს, რომელსაც ნიშნავდნენ ყველგან, სადაც კულტურის აღკვეთა მიაჩნდათ საჭირო. აფეთქეს საყდრისი ამათი დედა ამათი რა. აი ესე ააფეთქეს რა. აი ესენი არიან, აი საქართველოს ისტორიის დამაქცეველები. დარჩა ეს მრო, დარჩა ეს ჩვენი კალათისი არაფრად. თითქოს არაფერი მომხდარა და ამობს აღდრესი და ხვალ გელათი რომ ჩამოიშალოს და ეს ფრესკები უნიკალური განადგურდეს, ამასაც შევეგუებით ალბათ და მე ჩვენ შვილებს, ჩვენ შთამომავლობას რა პასუხი დაკავცეთ. რამდენიმე წლის მანძილზე ყოველი ძლიერი წვიმის დროს ათეულობით ლიტრი წყალი ხვდებოდა კედლებსა და კამარებში. გადახურვის სამუშაო არაკვალიფიციურმა ადამიანებმა შეასრულეს წინასწარი პროექტის გარეშე. ფერწერული ფენის აქერცლილი მონაკვეთები არაერთგან არის უკვე სრულად მოცილებული საფუძველს და ცვივა. ბათქაშის ფენა ალაგ-ალაგ ამოტეხილია. დასავლეთი მკლავის მხატვრობის ავთენტური სახის შემოახავი ჩარევები პროფესიული წრისაგან მალულად შესრულდა. გელათის მთავარი ტაძრის დასავლეთი მკლავის მოხატულობა შესაძლოა მეთოდოლოგიურ თვალსაჩინოებადაც კი იქცეს იმის საილუსტრაციოდ, თუ რა შედეგი მოაქვს არასწორი მეთოდოლოგიით განხორციელებულ კონსერვაციას. ელაჩი გამოყენებული მიდგომა ხატრობის ფალსიფიკაციას წარმოადგენს და აზიანებს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის სახეს. გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ეროვნულმა კვლევითმა ცენტრმა გელათზე კრიტიკული დასკვნა გამოაქვეყნა. ამ დასკვნის უკან დგანან ადამიანები, რომლებიც არიან საუკეთესო სპეციალისტები ჩვენ სფეროში. მთავარი ინსტიტუცია საქართველოში ათეული წლების მანძილზე. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც წლებია ამკვიდრებენ და დაამკვიდრეს საქართველოში საერთაშორისო სტანდარტი კულტურული მემკვიდრეობის კვლევისა და მასზე ზრუნვის. აი ვინმე თუ არის, იქ არის კიდე დარჩენილი, ხო? და მეცნიერთა დასკვნას გენინსპექციის ყოფილმა მაღალჩინოსანმა, ახლა უკვე კულტურის სფეროს ჩინოსანმა აზნაურაშვილმა უპასუხა. ამ დასკვნის არასერიოზულობას და მის ავტორთა არაკომპეტენტურობას მეტყველებს ის ფაქტიც, რომ მათი არცერთი წევრი 2021 წლის მარტამდე არ დაინტერესებულა გელათის ბედით. სამინისტროც გამოეხმაურა ჩუბინაშვილის ცენტრს. მოცემული დასკვნა ერთი კონკრეტული და მცირე რისხოვანი პოლიტიკურად ანგაჟირებულ პირთა ჯგუფის მოსაზრებების კრებულია. მე
მეორე დღეს კი. განაგზობ გამოშვება სულუკიანის კრიტიკის შემდეგ გიორგი ჩუბინიშვილის კვლევით ცენტრში აუდიტის სამსახური შედის. ამის შესახებ ინფორმაცია ფორმულას თანამშრომლებმა დაუდასტურეს. ამბობენ, რომ მათთვის უცნობია, რას უკავშირდება ფინანსური შემოწმება. მე ესეთი არ მახსოვს ვინმეს, აი ამდენი თავს მოეხვიოს და ეძალადოს იმ სფეროზე, რომელიც მას აბარია სამართავად. ფაქტობრივად კულტურის სამინისტრო კი არ მართავს კულტურის სფერო, ძალადობს მასზე. ძალადობს როგორც აი კუჩის მოძალადე, რომელიც გამოიჭერს ვიღაცას მანიაკი და აუპატიურებს. აი ამას აკეთებს დღეს. გელათის უნიკალური კედლის მხატვრობის შლის პროცესი უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს, თუმცა აქამდე საპატრიარქოს, რომელიც ხშირ შემთხვევაში რიგ პოლიტიკურ პროცესებზეც კი აფიქსირებს საკუთარ აზრს, გელათთან მიმართებაში რატომღაც დუმდა. სურათი მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ იცვლება, რაც ჩუბინაშვილის ცენტრი კრიტიკულ დასკვნას აქვეყნებს. რა პროცესები მიმდინარეობს კულტურის სამინისტროსა და საპატრიარქოს შორის? კულტურის სამინისტროს ბრალდებების საპასუხოდ საპატრიარქომ ჩუბინაშვილის ცენტრი დაიცვა. გელათის კვლევა ჩვენ თხოვით და პატივისცემასაც უდასტურებთ ამ მეცნიერებსო. საპატრიარქოს, ანუ შედარებით მძიმე წონიანი ორგანიზაციის საშუალებით და ძალიან სენსიტიური და მგზნობიარე თემით გელათით გადაწყვიტეს ტელევიზორის, ასე ვთქვათ, გაშვება ხელისუფლებიდან. მისი ფუნქცია ამოწურულია განსაკუთრებით მისი ამბიციების ფონზე. ხელისუფლებაში აი პრემიერთან მქონდა ძალიან ინტენსიური ურთიერთობა აი ამ პერიოდში, რასაც ჩვენ ახლა საპატრიარქოს ჩართულობაზე ვახსენებდით და სრულიად იზიარებს პრემიერიც ამ მიდგომას, რომ უნდა იყოს მეცნიერულად შესწავლილი და აი ამ ჩარჩოებში დარჩეს. ეს იმედს გვაძლევს ერთის რომ საპატრიარქო მეორეს ხურს ეს ჩანსაღი დამოკიდებულება ესეთი სახელმწიფოს ესეთი რანგისგან. ეს არის ტულუკიანსა და ღარიბაშვილს შორის არსებული ყველასთვის ცნობილი და არდაფარული კონფრონტაციის გამოძახილი, სადაც კვლავ ქართული კულტურული მემკვიდრეობა, სადაც კვლავ ქართველი ხალხისთვის ძალიან მგზნობიარე თემები სპეკულირება მიმდინარეობს. ავიღოთ, დავიწყოთ საიდან? იმ ეპარქიის მღვდელმთავრიდან, გამრეკელისგან, რომელიც პასუხისმგებელია ამ ტაძრის მდგომარეობაზეც და ბევრ ამაზე. არც ერთხელ ამ კაცის სერიოზული ინტერვიუ არ ყოფილა. სუყოთ რაღაც იუმორში გადააქვს, აი ფრესკები რას გეუბნებიან. რაიმე კლიმატის ცვლილება არ მიგზია. მიუხედავად რა, უამრავი ხალხი იყო და ისე დახუთულებაც არ ყოფილა, მაგრამ ფრესკები გძნობენ. არა, გითხრეს ფრესკები, მაგრამ გძნობ და კარგი რა. ფრესკები გძნობენ. არა, მისმოგეთ რომ შეწუხებული ყოფილიყო ეს მდგომთავარი, ყოთა ეს ეხლიცინი და ესეთი გაცინვით მიმართავდა ჟურნალისტებს. არის მძიმე დასაკითხი, იმიტომ რომ იქიდან იცით რა ჩანს, რომ რთული დიაგნოზის პაციენტს უნკურნალეს რაღაც ბალახით. რომ ურთულესი დიაგნოზის პაციენტს არ ჩაუტარეს არც ექოსკოპია, არ გადაუღეს რენტგენი, არ გამოიყენეს თანამედროვე მედიკამენტები, არამედ ნიორის კბილით შეუღოცეს. ეს ასე შეიძლება შევაფასოთ ჩვენ რაც მოხდა გელათში. ერთი მთავარი კითხვა მაინც რჩება. როგორ მოახერხა სახელმწიფომ, რომ გელათი ამ მდგომარეობამდე მივიდა? არა თანმიმდევრული და უსისტემო ქმედებების შედეგად, არა ძეგლის გადარჩენაზე ორიენტირებული ქმედებებით, არამედ რაღაცა სხვა მოტივებით გამპირობებული ქმედებებით. ახლა როგორც ვთქვათ, აი სრული საკონსერვაციო სამუშაოები რაც არის განხორციელებული, როდესაც არა პროფესიონალი ხო, ანუ არა კონსერვაციის სპეციალისტი, არა ხელოვნებაცოდნე, შეხედავს დასავლეთი მკლავის ზედანწილს კედლის სხვადასხვაობას, ვერც კი წარმოიდგენს, რომ მას ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს. იმიტომ რომ ეხლა ვიზუალურად ეს სხვადასხვაობა გამოიყურება, როდესაც პირდაპირი განათებით უყურებს
რიგითი ვიზიტორი, თქვათ, ძეგლის, ვერანაირ პრობლემას ვერ დაინახავს და ალბათ მიზეზიც ეს იყო, რომ შენიღბო მომხდარიყო ამ ყველაფრის. ჩვენ გვაქვს საუკეთესო შედეგი. მოდით ნახოთ ეს შედეგი, ქალბატონთია, ჩვენ გადაღებული გვაქვს ეს ყველაფერი, რასაც ამბობთ, აი ეკრანზეც გავა ახლა, როგორი იყო სანამ დაიწყებდით მუშაობას და რა სურათი მივიღეთ. აქვს საკეთლობ შემთხვევები და მადლობა მინდა უთხრა იმ რესტავრატორებს, იმ ექსპერტებს, რომლებმაც მართლაც შეუძლებელი რამ გააკეთეს და ეს ხალხი მადლიერებას ნამდვილად იმსახურებს. სახეზეა შედეგი. მიზანი იყო ის ამ სამუშაოების განხორციელების, რომ საზოგადოებას დაენახა, რომ თქვათ, იქ პრობლემა აღარ არის და ყველაფერი კარგად არის. არის ის პრობლემა? Проблема არის და ძალიან ძიმე და მიმრაცორი მიმდინარეა. ავტორიტარულ სისტემებში იმისთვის, რომ შეინარჩუნო ძალაუფლება და მიიღო ლეგიტიმაცია, უნდა შექმნა ყალბი ფასეულობათა სისტემა. შემდეგ მტრის ხატი და ბოლოს ამ ყოველივეს დამცველად იასპარეზო პოლიტიკურ არენაზე. თუმტერი არ არსებობს, ის უნდა შექმნა. ასლეულებს გაუძლო ამზეღომა და ჩვენ თვალწინ ნადგურდება. ამ დროს რაღაცას ხვდებით, რომ უბრალოდ დაგვცინიან თუ არა, არ ვიცი, მე პერაშკების და იმის კულტურის ფასეულობაში აყვანას. არავის ისეთი ზარალი არ მოუყენებია თვით ერეკლე მეორისთვის და მისი ხსოვნისთვის, ვიდრე აი ეს ტინკიცობები, რომელიც მოაწყო. მადლობა შეუბნები ყველა იმ ქართველს, ყველა იმ ადამიანს, ვინც დღემდე ერთგულია ჩვენი დიდი მეფის ერეკლე მეორის. აი გარემოც რა ავიღოთ, ვინმეს მის გარემოცვაში, აი ამ მინისტრის გარემოცვაში რამე საერთო კულტურასთან, ხელოვნებასთან ქონია ან აქვს, ვინ არიან ეს რაღაცა კარიკატურული ფიგურები, რომლებიც უცებ გახდნენ მართველები ქართული კულტურის და კულტურის პოლიტიკის. აქ თეოლოგი გოჩაბარნოვი კონფერენციის მონაწილეებს მიმართავს, თემა კონკორდატის 20 წლის თავია. ზუსტად როდესაც ისევე როგორც იმედის ჟურნალისტი მოვიდა ეს მისი პატაჟური გამოხტომა, მოვარდნა თქვა კიბებთან და კითხვის დასმა, რომ რატომ ებრძვით მართლმადიდებელ ეკლესიას და ამას ასწავლით სტუდენტებს. რატომ აყენებ ჩორაწყობას ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას? აგრესიული ხდება და იმედის გვერდის შემიტყობს გაუბის. ამას ასწავლით სტუდენტებს, რომ შეურაცხყოფა მიაყენოს სასულიერო პირებს. ამით შეიძლება წარმოჩინოს, რომ აი მე ვარ ეკლესიის მტერი, მე ვარ მართლმადიდებლობის მტერი და ამიტომ ეს ადამიანი უნდა ჩაიქროს, ეს ადამიანი უნდა იქნეს განდევნილი საზოგადოებიდან. ეს ადამიანი უნდა იქნეს განდევნილი ყველა ინსტიტუციიდან, სადაც ის მუშაობს. მართალია გელათის კედლის უნიკალური მხატვრობა ნადგურდება, მაგრამ პარალელურად ოცნება დემონსტრაციულად გვიჩვენებს, რომ იორდანიის სამეფოში სულიერებისა და კულტურის ცენტრს აშენებს. გელათი კი დგას. და როგორც მეცნიერთა საბოლოო სიტყვაში წერია, სრულიად ნათელია, რომ პროცესების არსებული განვითარების შენარჩუნების შემთხვევაში ქართული სულიერი და მატერიალური მემკვიდრეობის ამ უნიკალური საგანძურის განადგურების პერსპექტივა აბსოლუტურად რეალურია.